Salam, ce dobi să mă goprepo. Rogor Hart. Trei sunt de canvi hilot, ertirti ola ze sa intereso sa gitri. Romelic picro brum, vela scamugat geba, timitom romes aris umnișno lua siralac. Ese gi trei sunt de visa obro, vela epocaze, ovon tragut, ce nu da cava, ca tot misi analizi. Teoriul masalas romelsats abituriyentebi itvisebenn khomne tslebis ganmalobashi ara da ert tslis ganmalobashi gaachnia zogi ert tveshi zogi sam tveshi itviseps da ase shemdeg ert tsudi ragats akt khomne khshir shemtkhovashi rodesats abituriyentebi teoriul masalas itviseben ragats magatsad 50 paragrafis atvisebis shemdeg mat ar sheudliat kholme miukhedaot qolapisham magatsad teoriul masala mains karga dakt nastavli ubralo da ar sheudliat rom drosa da sirtseshi orienteraba shezlo da sabolo jamche es qolaperi itsvels kholme imas rom ai ragats kitkhvas rom da usvals mastavlebelia nebismeri binme ai ra iqo magalitad მეხუთე საუკუნეში რა იყო მაგალითად მეშვიდე საუკუნეში არაბთა ბატონობის მართლობის შედეგი მსოფლიოში როცა შემოვიდნენ როცა უკვე არაბთა კულტურა სუფევდა მეათე საუკუნეში და ეს კულტურა გავრცელდა რა იყო ამისი შედეგი ხო და ამაზე პასუხს ვერ ცემენ ხოლმე აქედან გამომდინარე მე გადავწყვიტე ზოგადად პერიოდები დაგანახოთ თითოეული პერიოდი რა ხდება თითოეულ პერიოდში და მათ შორის რაღაც კავშირი გამონახოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კითხვა რომ მოგივიდეთ, თქვენ პირდაპირ უნდა მიხვდეთ ეს რომელ ეპოქას ეხება და მერე უკვე იმის მიხედვით უნდა დაიწყოთ ფიქრი და აზროვნება პასუხით გასაცემად, ხო? მოდი დავიწყოთ სულ თავიდან. მე თქვენ კითხვებსაც დაგისვამთ ხოლმე და თუ გექნებათ სურვილი, ჩამერთვეთ ლაივში და სიამოვნებით უპასუხოთ თქვენ შეკითხვებსაც. შეგიძლიათ დამიწეროთ აი ამ ლაივის მსვლელობისას ნებისმიერი კითხვა რაც გაგიჩნდებათ და ჩემთან დაკავშირებით, ხო? ლაივთან დაკავშირებით. მოდი დავიწყოთ ყველაზე ადრინდელი ეპოქიდან, როდესაც სულ პირველად ადამიანები ამ შემთხვევაში იწყებენ დედამიწაზე განსახლებას და აი ამ პერიოდში ხდება ძირითადად მე წყობებზე ვისაუბრებ, როგორი წყობები ჩამოყალიბდა, როგორი მართლობის სისტემები ჩამოყალიბდა და ამ მართლობის სისტემებმა რა შედეგი გამოიღო, ხო? იმიტომ რომ თუ შენ ცხოვრობ ეპოქაში, განარჩევ ეპოქებს ძირითადად მართლობის ფორმებით, რომ ეხა ფეოდალური ხანა, იმიტომ იყო ფეოდალური ხანა, რომ იქ ხალხი სხვანაირად ცხოვრობდა. დემოკრატიული ეპოქა 21 საუკუნე შეიძლება უწოდოთ თანამედროვე ერა, იმიტომ რომ აქ ხალხი სხვა მეთოდებით და წესებით ცხოვრობს. ანუ თუ დავუკვირდებით პირველი რაც ყველამ უნდა გავითავისოთ აი ამ თეორიული მასალის სწავლის დროს არის ის, რომ ჩვენ უნდა გავიაზროთ თითოეულ ეპოქაში როგორი მართლობის ფორმა იყო, როგორი მართვის სადავეები არსებობდა და შემდგომ უკვე მარტივად მივხვდებით და დავაკავშირებთ თითოეულ ეპოქას ერთმანეთთან. როგორც გითხარით, პირველყოფილი საზოგადოება იყო საერთოდ რაღაცა, როგორ გითხრათ, ну დაიწყო მან დედამიწაზე განსახლება, ამ განსახლებას მოჰყვა უკვე ფაქტობრივად ნენლა საცხოვრებელი სახლების ჩამოყალიბება, ადამიანმა დაიწყო ცხოვრება და უცბად მოვიდა იგი გვიან ბრინჯაოს ხანაში და დაინახა რომ ამ შემთხვევაში სხვა ადამიანს, რომელიც ზუსტად იდენტურია და მისი მსგავსია, უფრო მეტი ქონება და ტერიტორია აქვს, უფრო კარგად გამოიყურება, კარგი ჩაცმულობა აქვს, კარგი აღჭურვილობა აქვს, კარგი იარაღი აქვს და თვითონ არ აქვს. და სწორედ ამიტომ იწყება დაპირისპირება. ანუ ორი ადამიანი ერთმანეთს უპირისპირდება,
და ამას ქვია ანტაგონიზმი, თქვენ კარგად იცით და ნასწავლი გაქვთ უკვე, როცა ერთი მეორეს უპირისპირდება ქონებრივ ნიადაგზე. და აქედან გამომდინარე, შეიძლება მოკლედ და კონკრეტულად პირველყოფილ საზოგადოებას ბრინჯაოს ხანაში უკვე შეიძლება ვუწოდოთ ჩვენ ანტაგონიზმის ეპოქა, როცა ადამიანმა გაათვითნობიერა, რომ მე შენ თუ მინდა და რაღაც არ მაქვს, მე შენ დაგიპირისპირდები, წაგართმევ, მოგკლავ და ფაქტობრივად ბრინჯაოს ხანიდან იწყება უკვე დაპირისპირება სახელმწიფოებს შორის. გავიხსენოთ ახლა პირველყოფილ საზოგადოებაში რა იყო ადამიანის მთავარი საფიქრალი, რას აკეთებდა. ახვალ რა ვჭამო, როგორ გადავრჩე, როგორ გადავრჩე მამონტს მაგალითად, როგორ მობინადირო თუნდაც მამონტი, ახმაკბილებს როგორ გადავრჩე, როგორ ვითევზაო, როგორ გამითარდე. ანუ ყოველდღიური მისი ფიქრი, ყოველდღიური ფიქრი იყო იმაზე, ხვალ რა ვჭამ, ხო? დაახლოებით ესეთი რაღაც იყო. ხო? და შესაბამისად ამ ყველაფერმა გამოიწვია ადამიანის გვერდზე გადადო ადამიანმა ყველაზე მთავარი ფაქტორი, რაც დღესაც არის და ყველანაირ ურთიერთობაში გვხვდება, დაპირისპირება. ქონებრივი თუ ნებისმიერ ნიადაგზე შეიძლება დაპირისპირება უწოდოთ, ანუ რომელიც არსებობდა, ხო? დაპირისპირება ყველა ცოცხალ ორგანიზმ შორის არსებობს რაღაცის გამო, საერთო ჯამში რომ დაუკვირდეთ, მაგრამ პირველყოფილ საზოგადოებაში ძირითადი აქცენტი ამაზე არ კეთდებოდა და ძირითადი აქცენტი კეთდებოდა გადარჩენაზე. ასე რომ შენ ჩვენ შეიძლება პირველყოფილ საზოგადოებაზე, როდესაც კითხვა მოგვივა, ამის იქეთ არ გავიხედოთ, რომ მაგალითად ადამიანი ფიზიკურად გვიან ბრინჯაოს ხანამდე ვერ დაუპირისპირდებოდა ერთმანეთს და ასე ვთქვათ, ასეთი აქტიური ფაზა არ ექნებოდა ამ შემთხვევაში ომებს, ბრძოლებს და ქონების გამო ერთმანეთზე დაპირისპირდებოდა. ძირითადად ხდებოდა გუფური მუშაობა ამ შემთხვევაში საკვების მოპოვებისთვის და ეს ყველაფერი უკვე იწვევდა ადამიანის ნელ-ნელა საფეხურებრივ განვითარებას, ხო? ანუ დაახლოებით 2 მილიონი წლიდან, როცა ადამიანი, პირველი ჰომო ადამიანი გაჩნდა, აი ამ ჰომო ადამიანმა თავიდან უკვე ჯგუფურად დაიწყო ცხოვრება სხვა მის მსგავს ინდივიდებთან ერთად და ასე მოვიდა გვიან ბრინჯაოს ხანამდე. აქ ისეთი განსაკუთრებული არაფერი არ ხდება, მაგრამ საინტერესოა უკვე გვიან ბრინჯაოს ხანაში რა ხდება. როგორც გითხარით, ამ დროს ადამიანი იწყებს დაპირისპირებას უკვე ყველა იმ ფაქტორის გამო, რაც მას აქვს და სჭირდება და შეუძლია სხვა გვარად მოიპოვოს, მაგრამ როდესაც ხედავს, რომ სხვასაც აქვს მის მსგავს ინდივიდს, ის უკვე იწყებს წართმევას, ხო, ანტაგონიზმი რაღაცა უნარები ვითარდება მის გონებაში. ამის გამო იწყება უკვე ორ სახელმწიფო შორის დაპირისპირება, ორი ინდივიდ შორის დაპირისპირება და ეს უკვე გადადის შემდგომ საუკუნეებში დიდ კონფლიქტებში. ხო, ამ ეპოქას ქვია პირველყოფილი საზოგადოება, რაც ახლა განმიხილე და ეს ეპოქა არ არის რაღაცა მავნე იმ კუთხით, თუ არ შევადარებთ სხვა ეპოქებს, ხო? გადავიდეთ უკვე ახლო აღმოსავლეთს. მე აქცენტს ახლო აღმოსავლეთს იმიტომ ვაკეთებ, რომ თქვენი ძირითადი მასალა დატვირთულია ახლო აღმოსავლეთის ისტორიით და არა მაგალითად ჩინეთისა და ინდოეთის ისტორიით, ან მაგალითად კრეტა-მიკენს საერთოდ არ სწავლობთ, ხო? უბრალოდ იცით, რომ კრეტა-მიკენის ეპოქა ბალკანეთში არსებობდა და ტროას ომი და მსგავსი რაღაცეებს არ სწავლობთ, უმნიშვნელოდ სწავლობთ. თქვენი დატვირთვა არის ახლო აღმოსავლეთი. თუ რატომ? იმიტომ რომ საქართველოსთან ყველაზე ახლოს ამ შემთხვევაში ეს ტერიტორიებია და რეგიონში ჩვენთან ჩვენთვის მნიშვნელოვანი ესენია და ასე რომ ამას იმიტომ სწავლობთ. თუმცა ჩინეთის და ინდოეთის ისტორიას საინტერესოა და კრეტა-მიკენის ეპოქაც და კიდევ სხვა ეპოქები, რომელიც პარალელურად ვითარდება ამ ახლო აღმოსავლეთის სხვადასხვა სახელმწიფოებთან ერთად, ხო? მოდით დავიწყოთ თითოეული სახელმწიფო განვიხილოთ. ნახეთ, ეგვიპტე, ასურეთი, შუმერული ქალაქ-სახელმწიფოები, ურარტუ, ხეთების იმპერია, ხო? ბაბილონი, ასირია, აქადი, ურუქი, აი ეს ყველა ქალაქ-სახელმწიფოები, რომელიც თქვენ ახლო აღმოსავლეთში ისწავლეთ და გხვდებათ, თუ დაუკვირდებით, როგორი წყობა იქ. აი ამ ყველა ქალაქ-სახელმწიფოში არის მონათფლობელური წყობა. ანუ ადამიანის, რა თქმა უნდა, ხდება ადამიანთა დიფერენცირება და ერთი არის ყველაზე მაღლამდგომი მეფე, ფარაონის, ნებისმიერ სხვადასხვა სახელმწიფოში სხვადასხვა ტიტული აქვს ამას
და მერე უკვე ჩამოდის ესე საფეხურები რივად ქვემოთ და ქვემოთ და თუ დაუკვირდებით დღემდე ასე გრძელდება ხო აი როცა უკვე ეს დაყოფა დაიწყო ადამიანების დაყოფა ესე დღემდე ასე გაგრძელდა სხვადასხვა ეპოქებში უბრალოდ სახელი შეიცვალა იყო მონათმფლობელური წყობა და ერყავდათ მონები თქვენისით რომ ეგვიპტურ პირამიდებს 100.000-ობით მონააშენებდა და ეს იყო მათი ვალდებულება ერთგვარი ანუ შენ თუ იღავი მონა შენი საქმე იყო მონობა რასაც გიბრძანებდა შენი ბატონი ის უნდა გაგეკეთებინა და სხვა არაფერი უნდა გაკეთებინა ანუ შენი საქმე არ იყო სწავლა არ იყო კარგი საჭმელის გაკეთება მაგალითად არ იყო ისეთი კერძების ჭამა რასაც ფარაონი ჭამდა ანუ ვერაფერს ვერ გააკეთებდი შენი საქმე იყო მონობა აქედან გამომდინარე ამ წყობას რადგან დანარჩენ ამ შემთხვევაში ქვეყნებშიც იგივე სიტუაცია იყო შეიძლება უწოდოთ მონათმფლობელური წყობა როდემდე ანუ ეს არის მეოთხე ათასწლეულიდან 476 წლამდე ეს არის ეგვიპტის იმპერიის ეგვიპტის სახელმწიფოს შექმნიდან დასავლეთ რომის იმპერიის დაცემამდე და იქამდეც მივალ როცა უკვე დასავლეთ რომის იმპერიას განვიხილავთ ხო? ანუ აქ ყალიბდება მონათმფლობელური წყობა. მონათმფლობელური საზოგადოება ორიენტირებულია ერთი ადამიანის პრინციპზე, ანუ ის რასაც იტყვის იმას ვაკეთებ, დააშენე პირამიდები, გათხარე გზები, გაიყვანე გზები, გათხარი არხები და ასე შემდეგ და ეს მონები ხშირ შემთხვევაში ომშიც ბრძოლობდნენ. ლაივი შეინახება კი ბატონო, ეს ყველა ლაივი ინახება ხოლმე ჩვენს ისტორიის პლატფორმაზე, ხო? ანუ ეს არის სრულად ასე ვთქვათ, დაქვეითებული წყობა, როცა დაბალი საზოგადოება არის ჯერ ერთი უსწავლელი და რა ყოფაშიც დაიბადა, აი იმ ყოფას ეგუება. ფაქტობრივად აქედან ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ეს წყობა ამ წყობას ვერ ცვლის ვერაფერი, მანამ სადამ რაღაც მნიშვნელოვანი არ მოხდება. ეს მნიშვნელოვანი როგორ უნდა მოხდეს, ხო? უნდა დაეცეს ის მმართველი კერძოდ, რომელიც აი ამ წყობას მართავს და ის ბუნებრივი ინსტინქტები, რაც ადამიანს ცხოველური გააჩნია, იმ ინსტინქტებით უნდა უკვე ადამიანი უნდა იფიქროს და ამ ინსტინქტებმა ფაქტობრივად უნდა გათავისუფლებისკენ მიიღმანოს, ხო? და შესაბამისად ეს ხდება ძალიან გვიან. ეს მინდა გითხრათ, რომ როცა ერთი იმპერია მონათმფლობელურია, მეორე იმპერიაც მონათმფლობელური ხდება. როცა ერთი იმპერია დომინანტია შენს მეზობლად, ხო? შენს მისი, ასე ვთქვათ, გამზიარებელი ხდები, გინდა თუ არ გინდა. ეს საბოლოო ჯამში იწვევს იმას, რომ შენი მეზობელი ვინც არ უნდა იყოს და შენ რაც არ უნდა გინდოდეს ამ შემთხვევაში, იზოლირებული, აი სანამ ეგვიპტე იყო იზოლირებული, კი ბატონო, არსებობდა მხოლოდ ეგვიპტური წესები, მაგრამ ასე ვით ვერ გაზრებთ დიდხანს ხო, ვიღაც შეგიტევს, დაგამარცხებს, აგაოხრებს, ხო შემოგიტევს, ასეთები იყვნენ ქიქსოსები. როგორც კი შევიდნენ ეგვიპტეში ეს დომინანტი ფენა, ესევე მათი წესები, ტრადიციები და შეიცვლის ეს ეგვიპტელებმა. ასე ნებისმიერ სახელმწიფოში არ გეკონოთ, მხოლოდ ეგვიპტელებმა გააკეთეს ეს. უბრალოდ როცა შენ ყავს მეზობლად დომინანტი სახელმწიფო, კულტურით, ეკონომიკით, ნებისმიერ რაღაცით რომ გჯობნი, შენ უკვე ძალამნებურად მისცას ითვისებ, გინდა თუ არ გინდა. ხო თუ კიდევ ხას უსვავ ეგვიპტის მსგავსად არ ხარ იზოლირებული სახელმწიფო. აქედან გამომდინარე ეს გრძელდება სულ და იმიტომ იყო, რომ მეოთხე ათასწლეულიდან 476 წლამდე სულ არის მონათმფლობელური წყობა. არის თითოეული რამოდენიმე ქვეყანა აქა იქ სხვადასხვა ტერიტორიებზე, რა თქმა უნდა, რომლებიც ხდებიან უფრო განვითარებულები და სხვა მართველობის ფორმები აქვს, ამაზე ვისაუბრეთ, აი მონათმფლობელურ წყობაში რეები ხდება, მაგრამ ძირითადი იმპერიული სახელმწიფოები არიან მონათმფლობელური. და ამ შემთხვევაში აქ მე გამოყოფდი რომს, ხო? რომი იყო მონათმფლობელური წყობის და ეს რა ქვია, ძალიან ბევრი მონა ჰყავდათ და ბოლოს აი უკვე როცა უკვე ქრისტიანობა მოდის ამ შემთხვევაში, მერე და მერე ხდება, რომ რაღაცნაირად არ ბილებენ პოლიტიკას. თუმცა 476 წლამდე რომში არსებობს ჰყავდა ძალიან ბევრი მონა. ეხლა აქ უნდა მოხდეს ერთი რაღაცის გამიჩნა. არის ერთი ზოგადი ქრონოლოგია, ჩვენ როგორ შეიძლება ჩვენი ეპოქები დავყოთ, მაგრამ არის თვითონ სახელმწიფოებრივი დაყოფა, მაგალითად რომის, ანუ იმპერიული დაყოფა, რომის იმპერიით, არაბული იმპერიით, სელჩუკების, მონღოლების
ოსმალების იმპერიით, ასე რომ იმსჯელოთ, შეიძლება სულ სხვანაირი ქრონოლოგიაზე წავიდეთ, მაგრამ ერთია, რომ ჩვენ რაღაც წყალგამყოფი ეპოქებს შორის უნდა გამომნახოთ, იმიტომ რომ არ გაგვიჭირდეს კითხვის გააზრება, სად გვეკითხებიან, ხო? თუ ამას ვერ გავარკვევთ, ჩვენ ფაქტობრივად დავიკარგებით და გაგვიჭირდება რაღაც კითხვების ათვისება, ისე რომ კითხვების გააზრება, ისე რომ ჩვენ სწორ პასუხამდე მივიდეთ, ხო? ანუ თუ გამოდის, რომ ეგვიპტური საზოგადოების შექმნიდან რომამდე, რომის დაცემამდე მონათმფლობელური წყობა, ეხა მაშინ თვითონ რომში რა ხდება? თქვენ იცით, რომ რომი სამ ნაწილად იყოფა, რომის იმპერია, რომი როგორც ქალაქ სახელმწიფო, მისი ისტორია, ხო? ეს არის მონარქიული რომი, რესპუბლიკური რომი და იმპერიული რომი. ეხა ნახეთ, მონათმფლობელური წყობა არის დათრგუნული, მაგრამ მონარქიული წყობა არსებობს. ანუ ამ შემთხვევაში მონარქი შეიძლება იყოს მეფე ჰყავს ისევ, მაგრამ ჩვენ ძირითად ინდივიდებზე აქცენტს არ ვაკეთებთ, ჩვენ გვჭირდება მასა, რომელიც უფრო დიდი რაოდენობით ცხოვრობს. ანუ როგორია ეს მასა, როგორ სიტუაციაში ცხოვრობს, ხო? ანუ ერთი ადამიანი შეიძლება განსაზღვროთ მის მიერ გატარებული რეფორმები ამა თუ იმ სახელმწიფოში და მის მიერ ჩატარებული სამხედრო ბრძოლები და ამით განსაზღვროთ რაღაც სტილი სახელმწიფოსი, მაგრამ ჩვენ სახელმწიფო წყობას უნდა საზღვრიდეთ იქ არსებული უმრავლესობის ცხოვრების სტილით, ხო? მაგალითად, რომში როგორ ცხოვრობდა საზოგადოება? იყო ნახევრად თავისუფალი და უმეტესობა ღარიბი მოსახლეობა იყო, რომელიც იყო ხელოსანი ვაჭარი და ფაქტობრივად ეს ქმნიდა მიწათმოქმედი და ფაქტობრივად ეს ქმნიდა უფლებო ფენას, ხო? ნახევრად უფლებო პლებეები იყვნენ ფაქტობრივად და ნუ ყველაზე ბოლო იყო უკვე ამ შემთხვევაში მონათმფლობელური წყობა, ხო? მონები, რომლებიც დიდი რაოდენობით სხვადასხვა ქვეყნებიდან მოდიოდნენ და მოჰყავდათ რომაელებს და თქვენთვის კარგად არის ცნობილი, როგორ მოხდა სპარტაკის აჯანყება. ხო, აი ეს უნდა გავამიჯნოთ აქაც. ეხლა ასეთი დეტალიზაცია უკვე თქვენ თეორიული მასალიდან გამომდინარე უნდა მოახდინოთ და შეძლოთ, მაგრამ ის რომ თქვენ ეპოქების გააზრება შეძლოთ, საჭირო აი ეს ამების ცოდნა და არა იმისა, მაგალითად, როდის ვინ მოღვაწეობდა უკვე და ვინ რას აკეთებდა, ვინცად იბრძოდა, ხო? ანუ ამას ქვია ეპოქების ანალიზი და გააზრება. თქვენ ეს უნდა შეძლოთ, ანუ რომ გეტყვით, მაგალითად, კითხვას რომ დაგისვამენ, როდის მოღვაწეობდა მაგალითად ნუმა პომპილიუსი და რა გააკეთა მან და იქ პასუხებია ჩამოთვლილი, აი მეოთხე პასუხში რომ ეწეროს მაგალითად ნუმა პომპილიუსი, ვიცი რომ არის მე-7 საუკუნეში ძველი წელთაღრიცხვით, ესე იგი ძველი წელთაღრიცხვით მე-7 საუკუნეში რომი არის როგორი მართლობის ფორმა, მონარქიული და მონათმფლობელური წყობის, ხო? ანუ რა გამოდის, ჩვენ ამის იქეთ არ უნდა წავიდეთ. აი ეს უკვე გვაძლევს გარკვეულ პასუხს. იქ თუ გვიწერია რომ ნუმა პომპილიუსი იყო დამპყრობელი და მაგალითად მან ისა მიწები დაურიგა გლეხებს, ხო? ჩვენ სიტყვები, ანუ ტერმინები უკვე გვაფიქრებინებს, რომ ეს პასუხი არასწორია, რადგან მონათმფლობელურ წყობაში მსგავსი რაღაც ვერ მოხდებოდა. ასე რომ ეს არის მნიშვნელოვანი რომ გავიაზროთ, ხო? რომის იმპერია, ესე იგი 753-დან 509 წლამდე წელთაღრიცხვით არის მონარქიული სახელმწიფო. 509 წლიდან დაახლოებით 2031 წლამდე არის რესპუბლიკური და 31 წლიდან 476 წლამდე ახალ წელთაღრიცხვით ძველიდან ახლით არის უკვე რომი იმპერიული, ხო? ეს არის სამი დაყოფა. ამის დეტალიზაცია კიდევ შეიძლება რაღაცების გამო და წლებით შეიძლება გადავიდეს, გადმოვიდეს აკეთი. იქით ამას გარკვეული მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მნიშვნელობა აქვს ერთი იმას, რომ რესპუბლიკური მართლობის ხანაში თქვენ იცით, რომ სპარტაკის ძალიან დიდი აჯანყება მოხდა. ანუ რა გამოდის? წყობა არის ისე მონათა დიდი რაოდენობაა და ეს ლიბერტინებადი წოდებიან, მე ანუ ასე ვთქვათ, არბილებენ მონათა პოლიტიკას, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო ამაცე დგას ფაქტობრივად, სანახაობები, გართობა, შრომა, მიწის დამუშავება და ესენი არიან უფლებო ფენა, პლებეები არიან და შესაბამისად ესენიც რო გაქრნენ, ზემოთ ვერ იარსებებს, ზემოთ საზოგადოება, ხო? ამიტომ არის რომ სახელმწიფოს ქმნის უკვე ხალხის ძირითადი უმრავლესობა და არა ვიღაც ერთეულები, ხო? აქედან გამომდინარე, რომი მაინც მონათმფლობელური რჩება მიუხედავად მისი რესპუბლიკური არსებობისა, პერიოდისა. ჩვენ კი ვამბობთ, რომ რომი არის რესპუბლიკა, ანუ რიპუბლიკა, ანუ ხალხის მმართველობა, მაგრამ რა ხდება ქვემოთ, ხო? აქ უნდა გავიაზროთ სწორედ ეს დეტალი.
და რომი უკვე იმპერიული მართლობის ხანაში აქ იცით უფრო განსაკუთრებულად იწყება ფაქტობრივად ეს დაპირისპირება. როდი რატომ იწყება ეს დაპირისპირება? იმიტომ რომ სოფლიოში ჩნდება მონოთეისტური, ახალი მონოთეისტური რელიგია, ქრისტიანობა, ხო? ამ ქრისტიანობაზე მე ცოტა სხვაგვარ შემდეგ ვისაუბრებ, მაგრამ ეხლა უნდა დავუბრუნდე ერთ საინტერესო ქვეყანას, რომელიც აი ამ მონათმფლობელურ წყობაში არის დემოკრატიული, ხო? რომელი ქვეყანა თუ გამახსენებთ, ეს არის ათენი, ხო? და ათენი ფაქტობრივად არის დემოკრატიული სახელმწიფო. ანუ თავიდან ათენი იყო მანამ სანამ აი დაიწყებოდა აქტიური ასე ვთქვათ მოღვაწეობა ხალხის იმისკენ, რომ რაღაცნაირად გაეუმჯობესებინათ საკუთარი პირობები და იწყება 624 წლიდან, დრაკონის კანონები მიიღეს, პირველი დემოკრატიული კანონები ჩაიწერა, მერე გრძელდება, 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 მერე სოლონი მოდის, მერე კლისტენე მოდის, პერიკლე მოდის და აი ათენი ხდება სრულად დემოკრატიული. ეხლა ნახეთ ქრონოლოგიურად შევადაროთ, როცა ათენი არსებობს უკვე ანტიკურ ხანაში, ნახეთ ანტიკური დაყოფა, ანტიკური ხანა ქვია უკვე ამას, როცა ათენი დემოკრატიულად ვითარდება. ხოლო 1200 წლამდე, 1200 წლიდან ათენი არის ანტიკურ ხანაში, მაგრამ 1200 წლამდე არის ათენის ქრონოლოგიით კრეტა მიკენის ეპოქა. ნახეთ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს თვითეული სახელმწიფოს ქრონოლოგიის ცოდნას, რომ თქვენ უკვე ანალიზსაკეთებთ, თუ ანტიკური ხანა, ამ შემთხვევაში ანტიკურ ხანაში ვინ მოიაზრებია რომელი სახელმწიფოები. თქვენ თუ აი ეს იცით, უკვე თეორიული მასალის სადღაც მიკუთვნება აღარ გაგიჭირდებათ და ფაქტობრივად უკვე პასუხსაც მარტივად იპოვით რაღაც დამატებითი დეტალების გარეშე, ხო? რატომ არის ეს, რომ ვიღაცას ზოგადი განათლება აქვს, ზოგადი განათლება არის, აი ეპოქებში აქეთ იქით შეუძლია რაღაცების თქმა მინიმალურის, მაგრამ შეუძლია პასუხი გაქცეს, ხო, რაღაცაზე, როცა მეგობარს ან ვინმე შეხვდები. მაგრამ ვინც ძალიან თეორიული მასალა იცის, ის რაღაც სიღრმეში ჩადის და საბოლოო ჯამში ზოგად სახეს ვერ ხედავს ამ ეპოქის, ხო, როგორი იყო. თუმცა თითოეული ეპოქის დაყოფა კიდევ ერთხელ ხას უსვავ, ძალიან მრავლად შეიძლება და ეხლა მე რასაც განვიხილავ, ეს არის მხოლოდ ერთი მიმართება, ეს დღეები არ მეყოფა ამის განსახილველად, რამდენად შეგვიძლია დავყოთ თითოეული სახელმწიფოს ქრონოლოგია რამდენი კუთხით, ხო? ხო, ათენი რომის პარალელურად არის დემოკრატიული. რომში ჯერ როცა მონარქიას გადააგდეს, ათენში უკვე 509 წელს კლისთენემ მიიღო პოლიტიკურ უფლებას, ანუ ისონომია შემოიღო. ისონომია იყო პოლიტიკურ უფლებათა გათანაბრება. ნახეთ აპენინის ნახევარკუნძულს როგორ უსწრებს ბალკანეთი. აქა დემოკრატია უკვე. ათენში შეიქმნა ყველაზე მაღალი დონის დემოკრატია, ფილეებად დაიყო ტერიტორია და აი წარმოიდგინეთ, ათენში იყო ასეთი თეატრი. და ამ თეატრში, ეს თეატრი არ იყო რაღაც დღეს რომ არის თეატრი, დღესაც მაი როგორც რაღაცა გასართობი და დროის გასაყვანი, ნუ თეატრს დღესაც კი სხვადასხვა თეატრი აქვს, მაგრამ ათენში აი ამ დროინდელი თეატრი არ იყო, იქ იყო აი პოლიტიკური სიტყვებისთვის, ანუ ხალხის მასების გართობისთვის, ინფორმაციის მიწოდება, ანუ 1000 რაღაცისთვის გამოიყენებოდა თეატრი და ამ ათენის თეატრში ეტეოდა 18000 კაცი და როგორი იყო ეს ახლა ეს თეატრი, ხო? აი წარმოიდგინეთ, შავი ზღვა და შავი ზღვის იქეთ არის კავკასიონი, ხო? და აი ეს თეატრი ძირითადად ჩნდებოდა თებს შორის, ხო? და შავი ზღვის ნოტიო ჰაერი მაგალითად აი ამ თეატრში ესე რომ გაივლი და აი თებს შეეჯახებოდა, ეს ხმა ესე მიდიოდა ჰაერის და იმით რა ქვია, ჰაერით გადაეწოდებოდა ეს ხმა. ეხლა 18000 ადამიანი თეატრში როგორ დაეტეოდა და დაეტეოდა ჯერ ერთი რომ დაეტეოდა ათენურ თეატრში და მეორე კიდე ხმა როგორ უნდა გადაეწოდა, რაღაც რუპორები ეყენა თვითონ თეატრის სახიობებს და ეს ჰაერი უწყობდა ხელს რომ გადაეტანა ფაქტობრივად მთელი სიტყვები, რასაც ისინი საუბრობდნენ. და ერთ-ერთი ასეთი მოცემულობა, როცა პერიკლე 15 ჯერ არჩეული არქონტი, არქონტი იყო ათენში ერთწლიანი თანამდებობა, თეატრში ესწრება და ერთ-ერთი მსახიობი 15-20 წუთის განმავლობაში პერიკლეს ლანძღავს. და პერიკლე ამ დროს, როცა უკვე ყველა ელოდება რომ სცენაზე ავარდება, მაშინაც არქონტი იყო ყველაზე მაღალი თანამდებობის წევრი, ავარდება და მას ჩამოაგდებს, აი ამ სიტყვის დასრულების შემდეგ დგება იგი და ტაშს უკრავს და აი ეს არის დემოკრატია, ხო? ნახეთ, რამდენად უსწრებს ადამიანის განვითარების დონე ამ შემთხვევაში თვითონ რომისას, ხო? რომში მონათმფლობელი წყობა იყო.
არ დაგვაოცოს. ეხა ათენში იყო დემოკრატია. ათენში დემოკრატია კი იყო ერთია, რომ ჩვენც ვართ დემოკრატიულ სახელმწიფო ვიზახით, ქართული სახელმწიფო, მაგრამ ეს არის თეორიული გააზრება ამისი. პრაქტიკული გააზრება იყო ათენში. ნახეთ, ათენში დემოკრატია იყო და იქ პერიკლე 15 ჯერ კი იყო არჩეული, იმ დონის ადამიანი იყო, მაგრამ ის ყოველგვარი ამ შემთხვევაში, როცა მას დაუწყეს კრიტიკა, მას ჰქონდა თმენის ვალდებულება. შესაბამისად, რაც არ უნდა ეთქვა, ის ითმენდა, რომ იმიტომ რომ იგი იყო დემოკრატიულ სახელმწიფოს წარმომადგენელი. გარდა ამისა, ათენის ყველა მოქალაქე უნდა ყოფილიყო განათლებული. თუ შენ, როგორც მშობელი, საკუთარ შვილს განათლებას არ მისცემდი, იმ შვილს ჰქონდა უფლება, რომ მოხუცებაში გადაეგდე. აი, პირდაპირ მნიშვნელობით გადაეგდე და არაფრად არ მოეღარ. დაბერდებოდი, არ მოგივლი და შენი შვილი ამის უფლება ჰქონდა, კანონით იყო განსაზღვრული და შენ ფაქტობრივად მშობელი მოხუცებაში რჩებოდი ყველაფრის გარეშე, ხო? და ცხადია განწირულ მოხუცებს სიცივე ყინვაში რაელით, ხო? შიმშილი და ასე შემდეგ. აი, ეს იყო დემოკრატია, ხო? ათენში ვალდებულება ჰქონდა შვილებს, რომ განათლება მიიღოთ უმაღლესი დონის. ყველა სატირა, ყველა ტრაგედია და ყველა ფილოსოფოსის ნაშრომი უნდა წაეკითხათ, უნდა ესწავლებინათ აუცილებლად ცურვა, უნდა ესწავლებინათ ფარიკაობა და ყველა დეტალი იყო, ეგ მთელი სია იყო, რომელიც უნდა ათენის მშობლებს საკუთარი შვილებისთვის, ათენელ მშობლებს საკუთარი შვილებისთვის ესწავლებინათ და ამას თუ არ გააკეთებდნენ, ფაქტობრივად საკუთარი შვილებს ჩვეულებრივ შეძლოთ გაეწირათ ყოველგვარი ადამიანური ვალდებულებების გარეშე. აი, გული რომ ამოერეცხაო დაახლოებით, აი ესეც შეეძლოთ, ხო? ანუ რა გამოდის? ათენში მთლიანი მოსახლეობა იყო გადა, ასე ვთქვათ, დემოკრატიული. რომში ასე არ იყო, რომი იყო უფრო სხვა ტიპის სახელმწიფო. ანუ ჩვენ ერთია, რომ რაღაცას ვუწოდებთ და მეორეა იმას პრაქტიკულად როგორ ვიაზრებთ. რატომ ხდება თანამედროვე რეალობაში, რომ ჩვენ გვინდა დემოკრატიული სახელმწიფო გვერდფას, მაგრამ ამისი პრაქტიკული გააზრება არც ერთ სფეროში არ ხდება და ამიტომ არის, რომ რაღაცებს რომ ვითხოვთ ვიღაცებთან, არ ხდება იმისი მარტივი და სწრაფი შესრულება. მაგრამ ათენი იყო ის ქალაქი, აი, მე-9 საუკუნეში შექმნილი ათენი, როგორც დემოკრატიული სახელმწიფო, რომელმაც შეძლო დემოკრატიის ხარისხი ყველა საფეხურზე. მართალია, საფეხურებრივი თანამდებობები იყო, მაგრამ ათენში არსებობდა, აი, რაღაცა მაღალი სტილი, ადამიანს ფასი ჰქონდა. შენ ვინ იყავი, დაბალი ფენის წარმომადგენელი თუ მაღალი ფენის წარმომადგენელი, ქონდა უფლება ნებისმიერ სფეროში მიიღო მონაწილეობა, ნებისმიერ სახელმწიფო მართვის მიმაში მიიღო მონაწილეობა, ხო? ანუ ვალდებულება ქონდა. თუ არ გააკეთებდი, ძალიან მკაცრად ისჯებოდი, გაგდებდნენ ქვეყნიდან, გაძევებდნენ, ათასი რაღაც დასადამშველო ისინი არსებობდა, ხო? და მოხდა სასწაული უკვე, რომ პირველ საუკუნეში მოდის ახალი, სოფლიოში ახალი რელიგია ვრცელდება, ქრისტე ქადაგებს, იესო ნაზარეველი ქადაგებს ახალ რელიგიას, ქრისტიანობას და ეხლა მე არ ვამახვილებ უფრო ადრინდელ ბუდისტურ რელიგიას, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონს არ ეხება და არ გვჭირდება უბრალოდ, მაგრამ მანამდეც არსებობდა მონოთეისტური რელიგიები, ცხადია. ხო? ანუ ეს რაღაცა ბერკეტები, მართლობის ფორმები მაინც მონათფლობელ რწყობაში სჭირდებოდათ, იმიტომ რომ ხალხის მასები შეეჩერებინათ. და ნახეთ ახლა პირველ საუკუნეში, როდესაც გავრცელდა უკვე ქრისტიანობა და დაიწყო ამისი მასიური გავრცელება, რომის იმპერია იწყებს, ჯერ იპყრობს დემოკრატიულ სახელმწიფოს, იმიტომ რომ დემოკრატიული სახელმწიფო დიდხანს ვერ ძლებს, რადგან დემოკრატიულ სახელმწიფოს სჭირდება სრულად მასიურად განვითარება, აი, სრულად გარდაქმნა. ყველა ადამიანის გარდაქმნა სჭირდება, მაგრამ თუ მას ყავს გვერდით იმპერიული სახელმწიფო, რომელიც სამხედრო იარაღით, ანუ დემოკრატიულ საზოგადოებაში რა არის? ანუ მაღალი განათლების დონეა. ეს მაღალი განათლების დონე ხშირად არის ძალიან ნეიტრალური და ჰუმანური. ანუ ყველაზე მაღალი დონის ჰუმანურობა იყო ათენში და ეს მაღალი ჰუმანურობა ხშირად იმპერიულ მძლავრ სახელმწიფოს საერთოდ არადარდებს და მას ჩვეულებრივ შეუძლია ეს დაამარცხოს, ხო? ასე მოვიდა ათენს, მიუხედავად ძალიან დიდხნიანი ბრძოლისა, რომი პირდაპირ ვითარდებოდა სამხედრო კუთხით. მისი არმია იყო უძლეველი, ცენტურები ჰყავდა, აბჯარი ჰქონდა სასწაული. ვეღარ მოვიდოდა უკვე ვერც მაკედონური და ვერც ათენელი ჰოპლიტის ამ შემთხვევაში აბჯარი. და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა უკვე მისცა რომს
აქტორობა რეგიონში და ამ აქტორობამ გამოიწვია უკვე რომ მთელი მსოფლიო იმპერია დაიპყრო, ტერიტორიები დაიპყრო და იგი გახდა პირველი მსოფლიო იმპერია, რომელიც მოიცავდა ევროპიდან აზიამდე ტერიტორიებს, ხო? და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა მთლიანად სოფლიოში კიდევ ერთხელ დაამკვიდრა მონათმფლობელური წყობა. ანუ დაბალი ფენის საზოგადოება, რომლებიც იყვნენ, ისევ დარჩნენ იქ, სადაც იყვნენ და ყოველგვარი უფლებონი გახდნენ უფრო, ხო? აი ამ მოცემულობამ უნდა გვითხრას, ესა, გვითხრას კი ბატონო, რომ გააგრძელა ფაქტობრივად 476 წლამდე აი ეს მონათმფლობელური წყობა, ხო? მანამ სანამ თვითონ ეს ამისი მართველი სათავე არ დაეცა, იმიტომ რომ ყველა ვინც კი მის გარშემო იყო, რომ ყველა დაიპყრო. ახალი სხვა მართველობა ქონდა, დაიპყრო, გაანადგურა, ხო? დემოკრატია მოსპო. მაგრამ ერთი რაღაც არის, რომი ხომ იყო თვითონ რესპუბლიკური. აქაც დემოკრატია და რესპუბლიკა იგივეა, იდენტურია. უფრო დემოკრატია წინ დგას, მაგრამ რომიც ხო იყო რესპუბლიკური, ხო? ხალხი ჩართული იყო იქ, მაგრამ ნახეთ, არა უქმებს, ანუ მონათმფლობელ საზოგადო მონებს და დაბალი ფენის საზოგადოებას ბევრ უფლებებს არ ანიჭებს როგორც ათენი. და ფაქტობრივად ეს იწევს მერე ბევრ აჯანყებას, მონების აჯანყებას და ათას რაღაცას და აი ამ ყველაფრის ამ შემთხვევაში შესაჩერებლად მოდის უკვე ამ შემთხვევაში ქრისტე როგორც სულიერი თვალსაზრისით რომ განვიხილოთ, ქრისტე მოდის აი ამ ყველაზე უღატაკესი ფენის გადასარჩენად, ხო? მისი მიზანი იყო რომ ცოდვილი ვინც ყველაზე ესეთი დაბალი ფენის წარმომადგენელი მათთვის მოვიდა, ანუ და არა ვიღაცა პატრიციებისთვის, უბრალოდ ვინც ირწმუნებდა ცხადია მიყვებოდა მას როგორც ქრისტიანი სულიერ თვალსაზრისით. მოდი განვიხილოთ ისტორიულ პოლიტიკურად რელიგია როგორც მართვის ორგანო, ხო? ნახეთ, ქრისტიანობა გავრცელდა და რომმა დაიწყო ჯერ მისი დევნა. სანამ ეხა რაღაც ახალს იღებს, ნებისმიერი სახელმწიფო სჭირდება ჯერ მისი გადააზრება, ანუ სწავლა. გავიხსენოთ ჩვენი სახელმწიფო თანამედროვე რეალობაში ბევრი ასეთი ფაქტი ქონია, რომელიც ჩვენ ტრადიციებში არ ჯდებოდა, მაგრამ აი ათასგვარი ხერხებით ვებრძოდით და დღემდე ვებრძვით რაღაც საკითხებს რომ მიმართულებებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არ გვინდა დამკვიდრდეს, მაგრამ აბაშიადარე 10 წლის წინანდელი და ახლანდელი ადამიანთა აზროვნება არის თუ არა განვითარებული დემოკრატიულობისკენ, ანუ ჰუმანურობისკენ, ხო? ანუ ისე ხომ აღარ არის როგორც 1 წლის წინ იყო, ან 10 წლის წინ, ან 100 წლის წინ. ანუ ეს ყველაფერი იცვლება. ფაქტობრივად ნებისმიერ სახელმწიფოს ეს სჭირდება და რომში ზუსტად ეს არსებობდა, რომ ქრისტიანობა როგორც მონოთეისტური მოვიდა, რომელებიც წერდნენ სხვადასხვა ღმერთებს, პლანეტებს, თაყვანს, ხო? და ამ ყველაფერმა გამოიწვია რა? ამ თაყვანისცემამ გამოიწვია ის, რომ ეს ერთი ღმერთი საერთოდ არ უნდოდათ, მაგრამ ამ ერთმა ღმერთმა გასცა ისეთ კითხობზე პასუხი, რომელსაც ვეღარ სცემდა ერთი კერბი. ახლა ხეს უყურებდი და რაღაცას ეხვეწებოდი, დამეხმარეოდა, არაფერს არ გეუბნებოდა და აგერ მოვიდა ქრისტე დაწერა, აი საკუთარი ცხოვრება ჰქონდა და იმ ცხოვრებამ გასცა ამ ადამიანების კითხობზე პასუხი და ფაქტობრივად მონათმფლობელური წყობა ხსნად იქცა, ხო? ანუ მათ მიიღეს ის, რაც უნდოდათ და კითხოვზე პასუხი გაეცათ და თუ გინდა თავისუფლება იბრძოლე მისთვის, ხო? და ახლობით ესეთი რაღაც მოხდა და ამას შეეშინდა ყველაზე მაღალ ფენას, რომელიც შედარებით გასწავლული იყო და იმას უფრო კარგად იეზრებდა ვიდრე დაბალი ფენა, მაგრამ დაბალმა ფენაც მიიღო გარკვეული გამოცდილება და შესაბამისად დიდი აჯანყებები, არეულობები, რღვევის პროცესი, მე უკვე ეხლა რომის დაცემა ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, მაგრამ არ გადავწდეთ ეპოქის ანალიზ კონკრეტული მიმართულებით, მე ძირთად მართველობის სადავეებით განვიხილავ, თორე ძალიან ბევრი კუთხით შევიდეთ ჩვენ განვიხილოთ რომის დაცემა, ხო? და ფაქტობრივად რომის დაცემა რომ არ მომხდარიყო და იმპერიაში უმრავლესობის სტაბილურობა შენარჩუნებულიყო, რომმა თავიდან რომ დევნი და ქრისტიანობას ნახერა დაინახა ამაში პოლიტიკური რაღაც გამოიყენა და მართვის ორგანო გახადა ქრისტიანობა. შექმნა ამ შემთხვევაში ამ ქრისტიანობისგან ეკლესია, ყველაზე მძლავრი პოლიტიკური და ბიუროკრატიული იარაღი, მოიწვია საეკლესიო კრებები, საეკლესიო კრებებზე კიდევ წესები და წესა, რომ ასე თუ არის ცხოვრება, აი ქრისტე რომელიც პირველ საუკუნეში მოვიდა დაქშის და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა გამოიწვია უკვე ხალხის მასების ერთგვარი დაშოშმინება და ფაქტობრივად ამას მოჰყვა უკვე ეკლესიის როგორც პოლიტიკური იარაღის შექმნა, ანუ ლეგიტიმური ეკლესია, რომელსაც ჰქონდა ძალაუფლება უკვე, რომელიც სახელმწიფოსთან ერთად შეთანხმებულად მოქმედებდა. ანუ ეს იყო ახალი მართვის ფორმა
ოღონდ მონოთეისტური რელიგიით სათავეში, ხო? ოღონდ იმ მონაცხლებულ უცხობას აკმაყოფილებდა. ნახეთ, ისეთ რაღაცებზე სცემდა კითხვებს, ახლა რომ თუ ხშია შენ მაგალითად, ხო? აი ღმერთმა ასეთი რაღაც გააკეთა 40 დღე იმშილა და შენ შეგიძლია გაუძლო ამას და ამის გამო დაიმკვიდრებ უკვე რომ გარდაიცვლები რაღაც უფრო კარგს. ნახეთ, რა მარტივ კითხვაზე გასცა პასუხი ძალიან მარტივად და მithumetes აგერ სამი საუკუნის წინ იყო ადამიანი, ვინც ეს გააკეთა, ანუ პრაქტიკულადაც დაუმტკიცა, ხო? და ფაქტობრივად ამან ადამიანში რღვევის პროცესი გამოიწვია და ხდება უკვე ცოტაოდენი განვითარება და აღარ უნდა მონობა მას, ცოტაოდენი თავისუფლება უნდა და შესაბამისად რომის იმპერიის დაცემამ გამომდინარე იქიდან, რომ ქრისტიანობა გავრცელდა და ბევრი კითხვაზე ადამიანის პასუხი გასცა, თუ გინდა თავისუფლება იბრძოლე მაგალითად, რომმა ვეღარ გაუძლო ამას, ვეღარ გაუძლო სამოქალაქო ომებს, ვეღარ გაუძლო აჯანყებებს, დიდი ხალხთა გადასახლებას და დაეცა 476 წელს რომი განადგურდა. მაგრამ რომის დაცემასთან თავიდანვე იყო შექმნილი, რომ ეს არის მეორედ მოსვლა და მსგავსი რაღაც, ანუ მაშინვე შეიქმნა უკვე ილუზიები იმისა, რომ დიდი ქალაქი არ უნდა დაცემულიყო და იქ უკვე ისევ ეკლესიური თვალსაზრისით კათოლიკური პაპი ასე ვთქვათ განაგებს მეორე უკვე საუკუნეების განმავლობაში, ხო? ამ ყველაფერმა უკვე ჩვენ გადაგვიყვანა ფეოდალურ საზოგადოებაში. ნახეთ, ქრისტიანობა მოიცილა მთლიანად დემოკრატია. ქრისტიანობამ არა. რომმა არ გვინდაო ჩვენ დემოკრატია, გადააგდო ქრისტიანობა აქცია დემოკრატიულ რაღაც ფუნქციად ერთგვარად და ეს ფუნქცია მოარგო ნებისმიერ მონათმფლობელ ადამიანს, მონა ადამიანს, რომელიც ამ საზოგადოებაში იყო და ამით, ასე ვთქვათ, დაუკმაყოფილა ერთგვარი ფიზიკური შიმშილი, რაც და სულიერი შიმშილი, რაც მას რასაც ის განიცდიდა, ხო? და მეხუთე საუკუნე, როცა უკვე რომი დაეცა, ჩვენ გადავდივართ უკვე ფეოდალურ ხანაში. ფეოდალური ხანა სხვადასხვა გაგებით სხვადასხვა პერიოდამდე გრძელდება. თუ განვიხილავთ ევროპაში, იგი მე-15 საუკუნემდე, მე-16 საუკუნემდე გაგრძელდა. თუ გავიხილავთ საქართველოში, იგი მე-18-მე-19-მდე გაგრძელდა. თუ განვიხილავთ სხვა ნებისმიერ ქვეყანაში, ცვლილება იქნება საუკუნეებს შორის. ასე რომ კარგი არის ის, რომ ერთი არის ის, რომ ჩვენ თეორიული მასალა ვიცოდეთ და მეორე არის ის, რომ სხვადასხვა იმპერიული სახელმწიფოს ქრონოლოგიური ხაზი ვიცოდეთ, რომ არ აგვერიოს ერთმანეთში. Ну, майнц. მე-5 საუკუნეში დაიწყო ფეოდალური ხანა და ფეოდალურმა ხანამ სრულიად ახალი პოლიტიკური სისტემა ჩამოაყალიბა. ნახეთ, მონათმფლობელი საზოგადოება, ანუ აქაც უმრავლესობით საზღვრავთ, ხო? უმრავლესობით საზღვრავთ მართლობის ფორმას და არა ის, რაც დამკვიდრდა. უმრავლესობა რად გადაიქცა? უმრავლესობა გადაიქცა თავისუფალ ნახევრად თავისუფალ, ანუ მონათმფლობელი წყობა რომის სოფლიო იმპერიიდან ფაქტობრივად გადადის ფეოდალურ ხანაში და აქ უკვე იქმნება ფეოდები, მიწის ნაკვეთები, გლეხებს ეძლევათ ეს მიწის ნაკვეთები და ისინი ხდებიან უბრალოდ გლეხები, ანუ მონები კი აღარ იყვნენ, უკვე გლეხები ოღონდ თავისუფლები დაერქვათ. უკვე უფრო დეტალური მიმაგრება მოხდა მათი კონკრეტულ ადამიანებზე, ეპისკოპოსებზე და პასუხისგებელი უკვე, რადგან სულის არსებობა ადამიანს უკვე შეცნობილი აქვს, არის უკვე კონკრეტული ეპისკოპოსი, მეფე და ფაქტობრივად ესენი უკვე ისეთ კითხვებზე სცემენ პასუხს, რაც მას აკმაყოფილებს და აღარ სჭირდება აჯანყება. ანუ მოსავალს მოიყვან, აი შენთვის ცხოვრობ მეც, არა დაგიცავ, თუ მაგალითად მოხდება თუ ვინმე შემოგვესება მტერი, მე შენ დაგისავ. შენ კი ასე დაიბადე და ეს ამას ვეღარ შეცვლი სამწუხაროდ, მაგრამ შენ უნდა იშრომო, მე მომცე ნაწილი შენი მოსავლისა და მე ამის სანაცვლოდ დაგიცავ. აი მონას ეს არ ქონდა, მონას პირდაპირ ვალდებულება ქონდა, რომ შენ იშრომებ, იცოცხლებ, არ იშრომებ, მოკვდები, ხო? და აწამებდნენ ამის გამო. აი გლეხს ქონდა გარკვეული თავისუფლება, ოჯახის სკოლის უფლება, პირადი ცხოვრება, ქორწინების უფლება, თუმცა ესე ძალიან მერე ხდება უკვე გვიან პერიოდში, თავიდან ესენ ძალიან შეზღუდული იყო და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერმა სამყარო გადაიყვანა ფეოდალურ წყობაში, რომელიც საგარკვეულწილად სამ ნაწილად ადრე შუა და გვიან ფეოდალურ ხანად იყოფა და უფრო ამის დეტალიზაციაც როგორც იცით კიდევ შეიძლება სხვადასხვა კუთხით დავყოთ. ფეოდალურ ხანაში ეხა ორი რაღაც უნდა გამოყოთ. აი მონათმფლობელურ ხანაში წამყვანი არის სახელმწიფო.
და ეს არის ერთი უმაღლესი ფენა, უპირისპირდება უმდაბლეს ფენას. აი ფეოდალურ ხანაში ორი მართველი ძალა გამოვლინდა უკვე. ნახეთ, ეკლესია და სამეფო საზოგადოება, მაგრამ ერთი პერიოდი ეკლესია იმდენად მაღლა ავიდა, რომ აი ეს სამეფო საზოგადოება ძალიან დაეჭკუნა და ამის გამო ომებიც კი დაიწყო, ხო? ანუ თუ ჩვენ გვინდა მონარქიული მართლობა და ეხა მე გეტყვით დემოკრატიულ ათენში როგორი რაღაც იყო, ეს იყო არისტოტელე თუ სწორად მახსოვს, რომელმაც ხუთი სამართლობის ჩამოაყალიბა დონე, რომელმა რა უნდა შეცვალო საოცილებლად და ეს ბრუნვადი წრიული რაღაც არის, ხო? არისტოტელეს მიხედვით ჯერ უნდა ყოფილიყო დემოკრატია, რომელიც გადავარდა, ქრისტე როცა მოვიდა, მერე მონარქია დამყარდა, მონარქიამ თავის მხრივ, ანუ სახელმწიფო მართლობის ფორმებს რა ახლავს? თან წყობების შეცვლა ახლავს. ნახე, დემოკრატიულ საზოგადოებაში თავისუფალი საზოგადოება ცხოვრობდა, ხო, ათენში მაგალითად. როცა მონარქიული გახდა უკვე რომს გულისხმობ ამ შემთხვევაში და აი დომინანტეს იმპერიული რომი, მოკლედ, ამ შემთხვევაში აქ მონათლობელი საზოგადოება მაინც არის, ხო? მერე უკვე მონარქიული მართლობა უნდა შეცვალოს ოლიგარქიულმა მართლობამ, ოლიგარქიული მართლობა უნდა შეცვალოს უკვე შემდგომში დიქტატორულმა მართლობამ და მერე უკვე ისევ უბრუნდებით ავტორიტარულმა მართლობამ და მერე ისევ უბრუნდებით დემოკრატიას, ხო? და ეს ბრუნვადი რაღაც არის, ხო? ანუ რა გამოდის, როდესაც ფეოდალური ხანა დაიწყო, აი ამ ფეოდალურ ხანაში უკვე არსებობდა ორი მიმართულება, ეკლესია ცალკე იყო და სახელმწიფო ცალკე იყო და უკვე გაიხო ეს ეკლესიამ, თქვა რომ მოდი მე გლეხზე დაბალ ფენაზე ვიზრუნებ, მაცულებზე ვიზრუნებ და მოგეხსენებათ, ვისაც არ აქვს ხელშესახები ბევრი ფუფუნების საგნებთან და აი ერთგვარი საკუთარი ნებების დასაკმაყოფილებლად ის ყველაფერს საზღვრის სულით, ხო? აი რაღაცა სულიერი მასაკმნობა, რომ რაღაცა საზრდო მაცოცხლებელი ქონდეს, ხოლო ვინც, ვისაც ხელშეხება აქვს ადამიანურ ნებისმიერ მიწიერ შესაძლებლობასთან, ხო, მას ნაკლებად აღელვებს სულიერის განვითარება. აქედან გამომდინარე, ამან ზუსტად განსაზღვრა, ქრისტიანობამ ზუსტად მოარგო ის უკვე ახალი სამართლო, ის როგორ უნდა მოხდარიყო, ანუ ღარიბებთან ეკლესია დადგებოდა, ოღონდ ეკლესიასაც საკუთარი დონე ექნებოდა, რომელთანაც ღარიბები ვერ მივიდოდნენ, უბრალოდ ისინი სულიერად ასაზრდოებდნენ და მცირე საკვებით, ხოლო მდიდრები გაიყოფებდნენ და ცალკე იქნებოდნენ, ხო? ანუ ეს ორი მონამართლობა გაგრძელდა, მერე ამორ შორის იყო ძალაუფლების გამო დაპირისპირება, რომ ან მე უნდა ვიყო წინ და უნდოდაც რომ მაგალითად თვითონ ეკლესიას უნდოდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში რომ ლეგიტიმაცია მოეპოვებინა და მონარქიც თვითონ დაედგინა და მერე მიდის უკვე თვითონ ეკლესიებში დაპირისპირება რომ ძალაუფლებები გაეყო, თქვენ იცით დიდი სქიზმა 1054 წლის, მერე იწყება ხატმებრძოლეობა მანამ სანამ დიდი სქიზმამდე მივალთ, ხო? ხატმებრძოლეობა მეშვიდე საეკლესიო კრება, რომელთაც საბოლოო ჯამში დაიგმო ხატმებრძოლობა და აი ამ ყველაფრით ხდება უკვე ეკლესიის ძალაუფლების რაღაცა ბალანსირება. სად არის ეკლესია და რას მართავს, ხო? და ამას რა თქმა უნდა ხელს უწყობდნენ მონარქები და აი ამ ქრისტიანულმა საზოგადოებამ ძალიან სწრაფად შექმნა დიდი ქონება, რომელიც ეკლესიას ხელში ჩაუვარდა და ამ ქონების გამო ხშირად იყო დაპირისპირება მონარქებსა და ეკლესიას შორის. ზოგი იყო მწვავე კრიტიკული და სისხლისღვრა მოჰყვებოდა, ზოგი იყო წმინდა დემოკრატიული, მოლაპარაკებების გზით იყოფნენ უბრალოდ მართლობას, ლეგიტიმაციას და ერთი მეორის მხარს უბავდა. ასე გაგრძელდა მე-15 საუკუნემდე. იმ დონემდე მივიდა ამ შემთხვევაში აი ასეთი ტიპის მართლობა, რომ პაპი ძირითადად უკვე მთავარი აქტორი ხდება და პაპობა წინ გამოდის და მონარქი უკვე ხდება დათქრუნული. იმიტომ რომ ქრისტიანობამ ძალიან ღრმა საფუძველი გაუკეთა წმინდა სულიერ განვითარებას ადამიანში და უკვე თავიდან თუ მხოლოდ უმრავლესობაზე, ანუ გლეხობას დაბალ ფენაზე მოერგო აი ეს სარწმუნოება, მერე უკვე დიდრებმა შეითვისეს, ირწმუნეს და ყველა წეს რიტუალი, რაც უნდა შესრულებულიყო, ხო, ქრისტიანულ რწმენით, ყველაფერი ფაქტობრივად მათაც აითვისეს და ეს უკვე ვალდებულება, კანონები მიიღეს, წესები მიიღეს და პაპს ხარს უჭერდნენ. ამ ყველაფერმა თქვენ იცით რომ მიიყვანა სამყარო, ჯერ ერთი ეკლესიები მიიყვანა განხეთქილებამდე
ძალაუფლებები გაიღვეს, იმიტომ რომ ძალიან უკვე მძლავრი ეკლესიები იყო და ამას ყველა მეფე მხარს უჭერდა. აგერიც ითქვე რომ მეორე რომის ტიტული, რომელიც მაგალითად ბიზანტიას ერგო, როცა 476 წელს დაეცა ოდოაკლის აჯანყების შედეგად და ზენონის ავრელს გაუგზავნა სამეფო რეგალიები რომიდან და შენ ხარ მეორე რომის მეკვიდრეს დაუბარა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ეკლესიის ლეგიტიმაცია და ძალაუფლება იმდენად გაიზარდა, რომ შუაგულ ევროპაში ახალი რომი ფრანკთა სახელმწიფო შექმნა უკვე პაპის ხელდასხმით. ნახეთ, პაპს და ზოგადად ეკლესიურ რელიგიის ლიდერს იმდენად დიდი დატვირთვა ჰქონდა, რომ ამან გამოიწვია უკვე მისი ძალაუფლების გაზრდა. და შესაბამისად ჩვენ მივდივართ უკვე ჯვაროსნულ ლაშქრობამდე, ლაშქრობებამდე. ეკლესია, რომელიც ისევ და ისევ ძალაუფლების და სწრაფისკენ მიდის, იწყებს უკვე ჯვაროსნულ ლაშქრობებს. ეს ჯვაროსნულ ლაშქრობები ჩვენ განხილული გვაქვს დეტალურად და შეგიძლიათ ის ნახოთ ცალკე ვიდეო, მაგრამ შევეხოთ, ეს მართველობის ფორმა აქ უფრო ღრმავდება და ნახეთ პაპის სიტყვას რა გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. იგი იწყებს ფაქტობრივად მოწოდებას, რომ დაიწყოს ჯვაროსნული ლაშქრობა იერუსალიმის სამყაროს ჭიპის გასათავისუფლებლად და მთელი ეს მონარქიული სახელმწიფოები ემზადებიან იმისათვის, რომ გაათავისუფლონ იერუსალიმი. და ერთადერთი, რაც ჯვაროსნულ ლაშქრობებს ჰქონდა კარგი, პირველ ასე ვთქვათ, პირველ ჯვაროსნულ ლაშქრობა იყო, რომ მიზანს მიაღწიეს, რაც უნდოდათ წმინდა სულიერი თვალსაზრისით ფეოდალური ქრისტიანობით, რომ შევაფასოთ და არა თანამედროვე, აიღეს იერუსალიმი და მიზანს მიაღწიეს. ანუ 60-ში მოხდნენ. თუმცა იცით დეტალები, როგორი ხოცვა-ჟლე და მოაწყეს და ასე შემდეგ, ძარცვა კლეჭა და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ნახეთ პირველი ტალღა პირველ ჯვაროსნული ლაშქრობისა. თქვენ იცით, რომ 300,000, 300,000-400,000 გლეხი ჩაერთო. პაპმა თქვა ასეთი რაღაც: ვინც ამ ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობას მიიღებს, ანუ ჯვარს მიიღებს, რა ჯვაროსნულ ლაშქრობა ჯვრის მიღებას ნიშნავს, ის მოხდება 60-ში, ხო? ანუ ნახეთ, როგორი განშტვალულია უკვე საზოგადოება ქრისტიანული რწმენით, ხო? და სულიერ თვალსაზრისით, ანუ ამ კუთხით რამდენი ადამიანი პირველი ტალღა ეწირება ჯვაროსნულ ლაშქრობას, ძალიან ბევრი ადამიანი უაზროდ იხოცება, იმიტომ რომ არანაირი შეიარაღება, არაფერი არ ჰქონდათ მათ ფაქტობრივად და ამ ყველაფერმა გამოიწვია უკვე თავის მხრივ, აი ამ ყველაფერმა გამოიწვია უკვე თავის მხრივ, აი რომ უკვე დაიხოცნენ როგორც ასეთი ეს პირველი ტალღა გლეხობის, ნელ-ნელა დაქვეითება ქრისტიანული იმის, რა ქვია, ავტორიტეტის, ხო? რატომ დაქვეითდა? ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა სწორედ რაც რომ ხელი შეუწყო ქრისტიანული ავტორიტეტის დაქვეითებას. ნახეთ, ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა რეალური სახე დაანახა დანარჩენ მსოფლიოს ქრისტიანობისა. უბრალოდ მორწმუნეებისა, ქრისტიანობა იყო ამ შემთხვევაში მოცემულობა, მაგალითი, რომელიც აიღეს და ამაზე დააფუძნეს რაღაც, ხო? ქრისტიანობა სულ სხვა რამეს ქადაგებდა უკვე მერე და ესენი სულ სხვა რაღაცას აკეთებდნენ, ხო? და აი ამ ჯვაროსნულმა ლაშქრობებმა ნათლად დაანახა, რომ აი მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს მაგალითად კონსტანტინოპოლი აიღეს, წმინდა ქრისტიანული ქალაქი აიღეს, საერთოდ დაივიწყეს ჯვაროსნობა და რა ძარცვა, რაღა უჯულოებმა უნდა გაძარცვონ, მოდი და თქვენ გაგძარცვეთ ბარემო და მართლა გააუბედურეს ეს ქალაქი, ყველაფერი წაიღეს, რაც კი დასაღები იყო. არაფერი არ დაუტოვეს თითქმის კონსტანტინოპოლს, ხო? ანუ რა გამოდის, ეს ქრისტიანული მოცემულობა უკვე კნინდება, ანუ ხალხმა გაიგო, რომ ვა, ეს რა არის ახლა? მე თუ იმ მიზნისთვის ვიბრძოდი, რომ წმინდა ქალაქი ამეთავისუფლებინა, მაშინ აქ რაღაცა მოხდება. ანუ ნახეთ, უკვე წამყვანი ფენა გამოდის და უკვე პაპიც აღარ აინტერესებს, ვინ არის პაპი. ნახეთ, როგორი ცვლება ფეოდალურ წყობაში ეს ორი სტილის მართლობა, მონარქიული და ანუ თეოკრატიული, უფრო შეიძლება უწოდოთ, როცა რელიგიური ლიდერი უფრო წინ არის წამოწეული მე-15 საუკუნეებში, როცა პაპი წყვეტს ბევრ რაღაცას და დასავლეთში და აღმოსავლეთში პატრიარქი, ანუ განსაკუთრებულად არის ეს განშტალული ამ თვალსაზრისის ინსტიტუტი მონარქიულ წყობაში. და მეორე, ჯვაროსნული ლაშქრობების დროს როგორ კნინდება, ხო? ანუ პაპმა აპს აღარ უგნებდნენ, იმიტომ რომ მონარქიულმა საზოგადოებამ, უბრალოდ ვაჭარ ხელოსნებმა
ისეთი სიმდიდრე მოიპოვეს, აი გენუელმა ვაჭრებმა აღებინეს სწორედ ჯვაროსნული ლაშქრობის დროს, მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის დროს კონსტანტინოპოლი. და მოდი თქვენ ეს ვინ არის პაპი? აღარ ჭირდება პაპი, ვინ არის მონარქი? გადავაგდოთ ორივე. რატომ უნდა დაემორჩილოთ მონარქს, მეფეს, ხო? რატომ უნდა დაემორჩილოთ ვიღაც პაპს და მის მოწოდებას? ძალიან დიდი ძალაუფლება ჩაიგდეს და ყველა მოისყიდეს, ვინც კი არსებობდა, ყველა მოისყიდეს და მოისყიდეს და ნელ-ნელა იწყება ოლიგარქიული მართლობა. პაპებსაც კი, პაპებსაც მოისყიდავენ და ფაქტობრივად მე-14, მე-15 საუკუნეებში ეს ყველაფერი უკვე მძაფრად არის, მძაფრდება და ნელ-ნელა ოლიგარქიული მართლობა კაპიტალიზმში იზრდება. ნახე, კაპიტალიზმი როგორც პოლიტიკური წყობა ერთია და თუ ხარ შენ ოლიგარქი, ოლიგარქიული წყობის თუ უმრავლესობა ხდება, იმიტომ რომ ვაჭართა ფენა, რომელიც ერთ დროს უფრო ღარიბი იყო, გამდიდრდა. ანუ უმრავლესობა, რომელიც ერთ დროს გლეხი იყო, მდიდრდება, ვაჭრებია, ხდებიან ამ შემთხვევაში და ვაჭრები იღებენ, ვისიც არის უმრავლესობა, მათია და ვისიც არის, რომლებიც არიან უმრავლესობაში და რომლებსაც აქვს ძალაუფლება, ანუ ფული, მათივე არის ამ შემთხვევაში ლეგიტიმაციაც და მათივე არის მართლობას. და აი ამათ უკვე შექმნეს მე-15, მე-16 საუკუნეებში ოლიგარქია და თუ ეხა მართლობის ასეთი წყობა, ოლიგარქიული წყობა აქვს შექმნილი, იქვე უნდა შექმნა მისი რაღაცა ერთგვარი დამარეგულირებელი წესწყობა, კაპიტალისტური ხანა, რომ აი ოლიგარქებმა ნელ-ნელა დაიგროვეს კაპიტალი, ძალიან დიდი ქონებები შეიქმნეს და ფაქტობრივად სამყაროში უკვე ნელ-ნელა ყველას მიუწვდება ხელი თავისუფლებისაკენ, ხო? ანუ მე-15 საუკუნეში, მას შემდეგ რაც განსაკუთრებულად ოსმალებმა კონსტანტინოპოლი აიღეს 1453 მაისს მეჰმედ მეორემ თავიდან ძალიან დიდი ხოცვაჟლე და ძარცვა მოაწყო, მაგრამ მეოთხე, მეხუთე დღეს უკვე ბრძანა, რომ ვინც კი წასულია, ყველა შეუძლია დაბრუნდეს. ოღონდ ქალაქში იცხოვრონ, ხო? ანუ აღარ ხდება ბევრი რაღაცის გადააზრება ბრძოლით და ჩხუბით. ანუ ბევრი რაღაც გააზრება უკვე გონების თვალით ხდება და აი ამ არეულმა სიტუაციამ შუა ფენის წინ წამოწევა, ვაჭართა ფენის გაძლიერება, გლეხების ცოტაოდენ გაცნობამ, იმიტომ რომ ახლა საფრანგეთიდან იერუსალიმში ჩავიდნენ გლეხები, ხო, ფეხით ჩავიდნენ, რამდენი რაღაც ისწავლეს, გაეცნენ, წიგნები წაიკითხეს, 1000 რაღაც, ხო, გამოცდილება მიიღეს და უკვე მათ გონებრივად დაიწყა საკუთარი აზროვნების გადაწყვეტეს რაღაცები და ამ ყველაფერს მოხვა უკვე სხვადასხვა ქვეყნებში, კერძოდ იტალიაში, ჰუმანიზმის ჩამოყალიბება, ანუ ადამიანური აღორძინების ხანა, ადამიანის გონების აფეთქება, ხო? ანუ ფეოდალური წყობა გადადის ერთი რომ კაპიტალურ ხანაში და მეორე კაპიტალური ხანა კულტურული თვალსაზრისით ადამიანის ჰუმანურ განვითარებას, აღორძინებას იწვევს. აი ეს ყველაფერი ჩვენ ფაქტობრივად ვიქმნის უკვე აღორძინების ხანა, როგორც ასეთი ადამიანში ქმნის უკვე იმას, რომ ეკლესია, რომელიც ერთ დროს იყო მართველი ძალა, აღარ გახდეს ეს მართველი ძალა და ადამიანმა საკუთარი გონებით დაიწყოს უკვე ამ შემთხვევაში იმის გაკეთება, რაც მათ უნდათ, ხო? ამის მაგალითად ჩვენ შეიძლება მოვიყვანოთ მაგალითად ლეონარდო და ვინჩი, ხო? რომელმაც უკვე საკუთარი ნიჭი გამოავლინა, ანუ ჰუმანიზმის ეპოქაში ადამიანები იწყებენ საკუთარი ნიჭის, საკუთარი თავისუფალი შინაგანი სამყაროს გარეთ გამოტანა სიწყებენ და ეს ყველაფერი უკვე ქმნის ძალიან ბევრ მოცემულობას და სწრაფ განვითარებას იწყებს ყველა მიმართულება. იმიტომ რომ მე თუ მქონდა ერთ დროს მუსიკის ნიჭი, იწკუნებოდა, იმიტომ რომ არ მქონდა ამისი გაკეთება, ანუ ამისი წინ წამოწევის უფლება, ისე როგორც მინდოდა მაგალითად. შეიძლება მე მქონდა მუსიკის ნიჭი და ვუკრავდი მეფეს მაგალითად, მაგრამ ამას ისე ვერ ვაკეთ, ისე ვერ ამ შემთხვევაში ვაპიარებდი, როგორც მაგალითად ჰუმანურ ეპოქაში, ჰუმანიზმის ეპოქაში გავაკეთებდი, ხო, აღორძინების ეპოქაში. ანუ ამ ყველაფერმა უფრო მეტი თავისუფლება მოიტანა, მე ეს კაპიტალისტური წყობა, როგორც ასეთი პარალელურ რეჟიმში ქმნის უკვე თავისუფალ საზოგადოებას და ეს თავისუფალი საზოგადოება ქმნის უკვე განმანათლებლობას, ხო? ანუ განმანათლებელ საზოგადოებას. ისინი ბეჭდავენ წიგნებს, მე წიგნის ბეჭვის ტექნოლოგია რომ გამოიგონა გუტენბერგმა, ხომ საერთო წიგნები გავრცელდა და ყველაზე მთავარი რაღაც მოხდა. ქრისტიანობა არსებობს ისევ, ხო? როგორც მართ წეს, ანუ პოლიტიკური არ არის, მაგრამ ნახეთ,
ადამიანებმა დაიწყეს ბიბლიის კითხვა. ადრე ბიბლიის კითხვა როგორც ასეთი არ შეეძლო გლეხს და თვითონ ეპისკოპოსი ან მღვდელი ურჩევდა და ეუბნებოდა იქ რა ეწერა. ანუ ეს იყო წმინდა რაღაც და ხშირ შემთხვევაში მარტო მღვდლებს ჰქონდათ განათლება და სხვა ვერავინ ვერ ღებულობდა ისე ცოდნას ბიბლიიდან როგორცაც მღვდლები, ანუ მწიგნობრები ძირითადად, ხო? და იყო პერიოდი რომ არც ჰქონდათ მისი წაკითხვის უფლება და ძალიან მკაცრად ისჯებოდნენ ხოლმე. აი მე-15, მე-16 საუკუნეში როცა უკვე ეს ენციკლოპედისტები წინ წამოვიდნენ, წიგნის ბეჭვის ტექნოლოგია შეიქმნა და ჩამოყალიბდა და ეს წიგნები, ბიბლიები დაიბეჭდა და გავრცელდა იოჰანს გუტენბერგმა რომ ჩამოაყალიბა, მე როიხმა ბიბლია თარგმნა, ხო? ნიკოლოზ მეხუთემ ბიბლიოთეკა დააარსა, ხო? გალილეი გალილეომ შექმნა, ანუ ჰელიოცენტრულობის თეორია და ასე შემდეგ ბევრი ადამიანი, რომელმაც ფაქტობრივად უკვე შექმნა გონებრივი აღორძინება ადამიანის დაბალ ფენებში, ანუ ამ ვაჭართა ფენას უფრო მიუწვდებოდა ხელი კი ხო და გლეხებსთან, ეხლა მეფეები და დიდებულებს უფრო ნაკლებად. შესაბამისად, ფენა, რომელიც ოლიგარქიული იყო და გამდიდრდა, ამ დიდარმა ფენამ უკვე გლეხებთან ურთიერთობა, ან დაბალ ფენასთან ურთიერთობა დაიწყო და ამ ურთიერთობამ საბოლოო ჯამში მოიტანა აღორძინება. ეს არის მე-17, მე-18 საუკუნეები, ხო? და მე უკვე გადავდივართ კაპიტალისტური ხანა და ბოლოს უკვე მივდივართ აი ამ ოლიგარქებში, იმდენად გამდიდრდნენ ერთ-ერთ სათითოეულ ადამიანები, რომ ვინ არიანო ეს ვაჭრები, რატომ უნდა ასე ვთქვათ მიიცეთ მათ მართვის უფლება და გადააყარეს ეს ვაჭრები, გაუშვეს ესე იგი ოლიგარქიული მართლობის ფორმა და წინ წამოვიდა ავტორიტარული, ავტოკრატული, აი დიქტატორული მსგავსი მართლობა. ერთი ადამიანი ისევ წინ წამოვიდა და მერე ბოლოს უკვე ამ ერთმა, ეს ერთი ადამიანიც მობეზრდა ამ საზოგადოებას და მივიდნენ ისევ დემოკრატიულ წყობამდე უმეტეს ქვეყნებში. ოღონდ აქ ისევ უნდა ითქვას ერთი რაღაც, რომ ყველა სხვა ქვეყანაში ამ შემთხვევაში სხვადასხვა გვარად ვითარდება ეს მართლობის წყობები. მე ხა ძირითადად ევროპას გავყვები. რატომ განვიხილავ მაინც და მაინც მართლობის წყობებს? ხო, მართლობის წყობები არის ძირითადი განსაზღვრელი წყალგამყოფი ეპოქებისა, ეპოქების განსხვავებულობისა. ანუ თუ ფეოდალურ წყობაში მონარქიული იყო, ხო, აღორძინების ეპოქაში უკვე ოლიგარქიული წყობა არის და უკვე კაპიტალისტური წყობა მყარდება სხვადასხვა ქვეყნებში, ხო? ანუ რაღაც ერთგვარი ინდუსტრიალიზაცია იწყება. ანუ ამას ბევრი რაღაც ქვია, ინდუსტრიალიზაცია, შეიძლება ამაში ვიგულისხმოთ კულტურული აღორძინება, ხელოვნება, ტექნიკა ვითარდება და ათასი რაღაც. ანუ მართლობის ფორმას უკვე მე-16 საუკუნის შემდეგ ცვლილებას უკვე მოჰყვა მასის ერთგვარი ცნობიერების ამაღლება და ყველა ნიჭი რომ გავომლინდა, ყველაფერი განვითარდა უკვე, ხო? და ამ ყველაფერმა უკვე შექმნა, როგორც გითხარით, უკვე მძლავრი სახელმწიფოები, რომელშიც არის უკვე ადამიანური მოცულობა წინ წამოწევა და ეს ყველაფერი ახლა ვინ წამოიყვანა წინ? ეს იყო საფრანგეთის დიდი რევოლუცია, ხო? საფრანგეთის დიდი რევოლუცია როცა მოხდა, მაგალითად მონარქიული წყობა, როცა 1799-ს, ანუ ლუი მე-16, რომელიც იყო ყველაზე აბსოლუტიზმი მმართველი მონარქი, ხალხმა უთხრა რომ მოდი შენ აღარ გჭირდები მონარქად, შენ აღარ გადაგვიწყვეტავ არაფერს. ეს ვინ იყო ეს საზოგადოება? ისევ და ისევ იყვნენ ვაჭრები, ბანკირები, მასწავლებლები, ხელოვანები, მუსიკოსები, ანუ ეს საზოგადოება იყო საშუალო ფენა და ამაც ქვეს, ანუ შედარებით კეთილსინდისირი ადამიანები, ეხლა და ფაქტობრივად ამ ყველაფერმა გამოიწვია რომ მეფე გადმოაგდეს, თავი მოკვეთეს იცით და ბატონო მოქალაქით შეიცვალა, ანუ მოქალაქის ცნება წამოვიდა, ანუ დაბალ ფენას, ანუ სანკიგლოთა საზოგადოებას, რომელიც იყო ყველაზე დაბალი ფენა საფრანგეთში, რომელიც დაახლოებით მოსახლეობის 86% წარმოადგენდა, საფრანგეთის მოსახლეობის 86%, ხო? აი ამ ფენამ უკვე ძალაუფლება ხელში ჩაიგდო და გააკეთა ის, რაც თვითონ უნდოდა. თუმცა ამ ფენიდანაც გამოვიდა მე რაღაც ელიტარული ნაწილი, რომელმაც უკვე ხელში აიღო სათავეები და დაამყარა დიქტატურა, როგორც გითხარით, ეს იაკობინელთა დიქტატურა. ამას ცოტა მოგვიანებით განხილული გვაქვს ეს თემები, როგორც ასე ლაივში, მაგრამ ცალკე კიდე ხელახლა განვიხილავთ, ხო? და შესაბამისად ამ წყობამ უკვე მთელს ევროპაში გადასცა ეს რაღაცა
პულსი და ყველა ევროპულ სახელმწიფოს გადაეცა ეს მოქალაქის ცნება და რესპუბლიკურ ასე ვთქვათ მართლობა, ანუ ხალხის მართლობა დაიწყო ისევ და მე გითხარი თავიდან 4-5 მართლობის რომელიც უნდა ტრიალებდეს არისტოტელეს მიხედვით და თუ პლატონის ზუსტად აღარ მახსოვს და ფაქტობრივად აი ეს 5 მართლობაში ისევ დაბრუნდა დემოკრატია. ხა დემოკრატიის შემდეგ გითხარით რომ მონარქია უნდა მოვიდეს, ეს როდის მოხდება უკვე დღევანდელ რეალობაში არ ვიცით, მაგრამ ეს მოცემულობა არსებობს, ხო? ანუ მეოცე 21 საუკუნეში უკვე ხდება რესპუბლიკურ დემოკრატიული მართლობის ჩამოყალიბება ისევ, ხო? და ამას ახლავს თან კულტურულად კაპიტალისტური ხანის გარდაქმნა, ხო, კაპიტალის დაგროვება და აი ამ ახალ თანამედროვე ერა შეიძლება ითქვას, რომ მრავალფეროვნება ახლავს, ყველანაირი მიმართულებები არსებობს უკვე, ყველანაირი წესწყობები არსებობს და თანამედროვე ერაში ძირითადი აქცენტი უკვე მაინც კეთდება ჰუმანიზმზე, ჰუმანურობაზე, დემოკრატიულ წყობაზე, სრულ დემოკრატიაზე, როცა უკვე ხალხი ირჩევს ნებისმიერ მის მართველს და ის, ანუ ხდება უკვე საშუალო და დაბალი ფენის გონებრივი განვითარება, აღმავლობა, დაბადებიდან მესწავლა, ანუ სკოლაში შესვლა, განათლების მიღება, ანუ შენ ეხა თავისუფალ მოქალაქეს შეგიძლია, მაგალითად, შეიძლება ფული არ გქონდეს, მაგრამ შენი მონდომებით დაიწყო წიგნების კითხვა, 100,000-ობით წიგნი წაიკითხო, ელემენტარულ კომპიუტერში ხვდე რაღაც მოძებნო და განათლება მიიღო და განათლება ყოველთვის ფასდება, ხო? ანუ ფაქტობრივად აი ამ მე-19-20 საუკუნე და 21 საუკუნე, ხო, უკვე ესენი მე-19-20 საუკუნე მამას საფუძველი გაუკეთა და 21 საუკუნე შეს უკვე წარმოჩინდა როგორც ასეთი, ხო? და საბოლოო ჯამში ამ ყველაფერმა მოგვიყვანა დღევანდელ ერამდე. ეხლა აქ უნდა გამოიყოს ისევ მოცემულობა მართლობის ფორმები. როგორი იყო ეს მართლობის ფორმები და რა ხდებოდა ამ შემთხვევაში, ამ ეპოქაში, როცა ოლიგარქიული მართლობა არსებობდა, ხო? ეკლესია დარჩა. ოღონდ ეკლესიის ძალაუფლება ამ შემთხვევაში უფრო კონკრეტულ ჩარჩოში მოექცა, მაგრამ როცა დრო იყო და საჭიროება, ამას იყენებდნენ საკუთარი იდეებისთვის და ამიტომ იყო, რომ მაგალითად პაპებმა მე-15 საუკუნიდან ცოტა უკან რომ გადავახვიოთ, რელიგიური ომები დაიწყო. ანუ ეკლესიის ჩარჩოში მოქცევა გამოიწვია უკვე განმანათლებლობა. ნახეთ, რელიგიური ომები რითი დაიწყო? ადამიანმა რომ განათლება მიიღო და მაგალითად ის მოცემულობა რომ იყო, რომ პაპი გეტყო და შე რაღაცას და არ იცოდი რეალურად საიდან გეუნეოდა, მისი სიტყვები იყო თუ სახარებიდან ნათქვამი, ხო? და ამას თავს უკრავდი ფეოდალურ ხანაში. აი უკვე ახალ აღორძინების ეპოქაში, რადგან ბევრი თარგმანი იყო წიგნების, რადგან უკვე განმანათლებლობა დაიწყო, რენესანსის ეპოქა და ბევრი რაღაც განვითარდა, დაიწყო რელიგიური ომები. ანუ გამოიყო შიდა დაპირისპირებები დაიწყო ეკლესიებში, ხო? ბევრად უფრო ადრე მოხდა თვითონ ეკლესიის დაშლა 1054 წელს, ეგან მოგიყვანით მაგალითად. მერე შერიგება იყო, მაგრამ ვერ შერიგნენ, ხო? მერე თვითონ ეს ორი დაშლილი კათოლიკური და აღმოსავლური ქრისტიანობა კიდევ დაიშალა რაღაცა პატარ-პატარა ერესებად. იქაც კათოლიკურშიც გამოიყო კალვინიზმი, ანგლიკანიზმი, პურიტანიზმი, ხო? ჰუგენოტთა საზოგადოება, ანუ რომლებიც ყველა თავის ხრივ თავის იდეოლოგიას ავითარებენ. ანუ უკვე იწყება თავისუფალი საზოგადოების წყობა და შესაბამისად აქედან თუ მოგდით კითხვა, აზროვნებთ ისე როგორი აზროვნება სამ ეპოქაშია და არა ისე როგორც ფეოდალურ წყობაში. ანუ თუ ფეოდალურ საზოგადოებ, ანუ თუ ფეოდალურ ეპოქიდან კითხვა მოგივიდათ, თქვენ იმ აზროვნებას არ სცდებით, იმიტომ რომ იმის მეც არ გთხოვენ და შესაბამისად როცა იმის მეც თქო, იმაზე მეტად აზროვნებთ, რაც იმ ეპოქაში არ არის, უკვე გიბნევთ ეს ყველაფერი გონებას. ანუ ჩემი მიზანი ამ ლაივით იყო ის, რომ ეპოქების ანალიზი მოგვეხდინა, ოღონდ როგორ აზროვნებები გაგვეთავისებინა, როგორი მართლობები იყო, როგორ აზროვნებდა ხალხი და რას არ სცდებოდა, ხო? და ფაქტობრივად ამან ჩვენ შედეგად უნდა მოგცეს ის, რომ კითხვა, რაც მოგვია იმ ეპოქაში ვაზროვნეთ და ამას არ ცდებით. აი ეს ახლა ამ ლაივს კიდევ ერთხელ უყურეთ შემდგომ და უფრო კარგად გაიაზრეთ და თქვენც ახლა ნასწავლი მასალა, თეორიული მასალა გაქვს, უბრალოდ აი რომ ისწავლით თქვენს მასწავლებლებთან თუ ცალკე ხართ, დაფიქრდით
დაიფიქრეთ, აი ეს თეორიული მასალის შედეგები, ანუ კონკრეტული მოვლენების შედეგები რა არის და აი ამ შედეგებით უკვე კარგად გამიჯნავთ ერთმანეთისგან, როდის რა სრულდება და როდის რა გრძელდება. ხო, აქ ძირითადი აქცენტი ისევ და ისევ ხაზს გაუსვამ უნდა გააკეთოთ თქვენ მართლობაზე, როგორი მართლობის ფორმა იყო და რომელი იყო წამყვანი ძალა, ვინ იყო, რომელი ფენა იყო, ანუ უმრავლესობა ვინ იყო უმრავლესობაში. და დაბალი ფენის საზოგადოება იყო უმრავლესობაში და ეს უმრავლესობა ძალაუფლებას იგდებს ხელში თუ მაღალი ფენა უმცირესობა, მაგრამ მაინც მას აქვს ხო მართლობა ხელში, ლეგიტიმაცია. ანუ აქ უნდა თქვათ ესეთი, ერთი მე წინა ლაივებშიც ბევრჯერ ვახსენე, არსებობს ესეთი სიტყვა ლეგიტიმაცია და აი ეს ლეგიტიმურობა ვის აქვს მინიჭებული ხო კონკრეტულ ეპოქაში. აი დღევანდელ რეალობაში კი ყავს ჩვენ მთავრობა, მაგრამ ადამიანის უფლებები პირობითად რომ გითხრათ, სრული დემოკრატიის ფონზე იმდენად მაღალია და მაღალი როლი აკისრია მოქალაქეს, ხო? რომ შეუძლია მისი ლეგიტიმაციით ბევრი რაღაცა გადატრიალება მოახდინოს. აქედან გამომდინარე, დღევანდელი რეალობა არის უკვე სრული თავისუფლებისკენ სწრაფვა, ხო? ანუ ადამიანი ფიზიკურად უკან ვეღარ დაბრუნდება, თუ რაღაც გასაოცარი არ მოხდა. აქედან გამომდინარე, ეს არის თანამედროვე ერის ერა, რომელშიც არის ყველა მიმართულება განვითარებული და ყველა საზოგადოების ფენა ძირითადად ფენას აქვს ძირითადად საშუალება, რომ რაღაც კუთხით მიიღოს განათლება. და ნუ იცით უკვე, განათლება ბევრი რაღაცის საწინდარია, ხო? ანუ როცა შენ კონკრეტული მიმართულებით ხარ რაღაც დონეზე გათვითნობიერებული, ვიღაც რომელიც უბრალოდ მაღალი ფენის წარმომადგენელია და გაუმართლა და დაიბადა იმ ფენაში და ასე გაიზარდა, იყოს კიდაც ასე, ვეღარ გაჯობებს, იმიტომ რომ მას მიუხედავად იმისა, რომ მაღალი ფენა იყო თავიდანვე, ვეღარ გჯობნის, რადგან შენ იმისი თეორიული ცოდნა უკვე გააქვს, მაგალითად ნებისმიერ მომენტში როგორ უნდა მოიქცე, ხო? ასე რომ ეს ყველა წყობა ქმნის, აი ეს ყველა წყობა რაც ახლა, რაზეც ახლა ვისაუბრე, უბრალოდ განიცდიდა განათლების ნაკლებობას. და მე მოგიყვანთ ერთი ძველი ანტიკური მაგალითი, ანტიკური ეპოქიდან, ათენი. როგორი იყო ათენი, ხო? ათენი იყო სრული დემოკრატია. ათენში იყო სრული დემოკრატია, მართლობა ასეთი იყო და შესაბამისად ამ მართლობამ ჩვენ უკვე მოგცა ძალიან საინტერესო საზოგადოება, განათლებული ძლიერი, ოღონდ ანდრია საზოგადოებასაც ისევ და ისევ, როგორც გითხარით, იმპერიულმა მძლავრმა რომმა გამოაცალა საფუძველი, ხო? ხო, ფეოდალურ ხანაში კიდევ ერთ დავამატებ, რაც ახლა გამომრჩა სხვადასხვა ნაწილებიდან და რაც ნელ-ნელა მახსენდება. უნდა ვიცოდეთ, რომ წამყვანი იყო 10 საუკუნემდე ეკლესია, პაპი ან პატრიარქი და მათი ძალაუფლება საკმაოდ მძლავრი იყო. ვიდრე ამ შემთხვევაში არ მოხდა ჯვაროსნული ლაშქრობები, ამ ჯვაროსნული ლაშქრობებმა, როგორც გითხარით, მატერიალური სახე არ წარმოაჩინა და მერე უკვე მე-19 საუკუნეში საერთოდ, როცა უკვე წიგნის ბეჭვის ტექნოლოგია და ანუ წიგნები როცა უკვე მარტივად გავრცელდა და ბიბლიები გავრცელდა, უკვე განმანათლებლებმა ხალხს მისცეს განათლება და პაპების წინააღმდეგ რელიგიური ომები დაიწყო. ანუ მე-15, მე-16 საუკუნემდე ეს ეკლესიის ლეგიტიმურობა საკმაოდ მაღლა იდგა. აქედან გამომდინარე, ესეც გაითვალისწინეთ, რომ რაღაც მსგავსი რაღაც აქედანაც განსაზღვრებთ ხოლმე, კითხო თუ მოგივათ, ან თეორიული ღია კითხვის დაწერა თუ გინდათ, ამის მიხედვით განსაზღვროთ ხოლმე. ერთი არის ის, რომ თქვენ არ უნდა გაცდეთ ეპოქის აზროვნებას. ეს დაგეხმარებათ არგუმენტაციაში. ანუ თუ ახლა მაგალითად თქვენ კითხვა მოგდით ძველი ეგვიპტიდან, რომელშიც მონათმფლობელური წყობაა და მიწერთ, რომ ასეთი სახელმწიფო მაგალითად, ასეთი ხალხი, რომელიც აი მაგალითად ერთი გავიხსენოთ, ხო, ე უნდა მიიღო თუ არა მაგალითად ამეხოტებ მეოთხეს ერთღმერთიანობა, ხო? აი თქვენ უნდა იმ ეპოქას მოერგოთ, როცა გეუბნებიან ხოლმე, რომ იმის იქეთ არ წახვიდეთ, როგორი წყობა იყო, მონათმფლობელური წყობა იყო. ეხლა როდესაც თქვენ წერთ კითხვას, კი უნდა მიიღო, რადგან ერთი ღმერთი ბევრ კითხვაზე გასცემდა პასუხს, მაგალითად ეს სახელმწიფოს განამტკიცებდა. ანუ იმ მონათმფლობელურ წყობას ეს მისე ეს. ანუ თქვენ იქიდან გამომდინარე უნდა იმსჯელოთ, ხო? ასე რომ უმნიშვნელოვანესი არის, რომ
ესეთი რაღაცეები, ასეთ რაღაცებზე იფიქროთ ხოლმე, ხო? კარგით, მეტი კითხვა მე აღარ მაქვს თქვენთან, კითხვა რაღაც და რაღაც სათქმელი. თუ თქვენ გაქვთ კითხვები, გისმენთ. ძირითადად ეს იყო დღეს, რაზეც უნდა მესაუბრა და ანალიზი გამეკეთებინა. და ნუ დანარჩენს უკვე შემდგომ შეხვედრებზე დავგეგმავთ და ვისაუბრებთ. ხო, კი ბატონ, როგორც ხედავ, კითხვები აღარ გვაქვს და დაგემშვიდობებით ახლა და შევხვდებით უკვე შემდგომი თემით. აბა, დროებით და ძალიან დიდი მადლობა, ვინც მიყურებთ.